ახალგაზრდებისგან დაცლილი სოფლები მაღალმთიან აჭარაში პოლიტიკა, რომელიც ხელისუფლება მიგრაციის შესაჩერებლად შეიმუშავა. Რამდენად ეფექტურად მუშაობს ახალგაზრდული ცენტრები შეუწყო თუ არა ხელმოზარდების გააქტიურებას, რა ხდება დღეს რეალურად იქ, სადაც ამ ცენტრების მოსაწყობად არც თუ ისე ცოტა თანხა დაიხარჯა. Ვნახოთ ქედის მაგალითზე მომზადებული სიუჟეტი. Აჭარის მთის მუნიციპალიტეტებიდან მოსახლეობის მიგრაცია ყოველწლიურად მზარდია. Სტატისტიკურად სოფლებს განსაკუთრებით ახალგაზრდები ტოვებენ. Იშვიათია, რომ ახალგაზრდებმა მოახერხონ დაჯდომა, თუნდაც ელემენტარული გართობა, აზრის გაზიარება, ესეთი ადგილი ქედის რაიონში არც ერთ სოფელში არაა, როგორც ვიცი. Თუმცა ბევრი რამის გაკეთება შეიძლება. Სპორტული აქტივობების, ინტელექტუალური თამაშების გაკეთება. Თუმცა ადგილიდან გამომდინარე ეს ყველაფერი არ ხერხდება ქედის რაიონში. Რას აკეთებს ადგილობრივი ხელისუფლება ახალგაზრდებისთვის და რა შესაძლებლობები აქვთ მათ ადგილზე? Ამ საჩვენებლად ქედის მუნიციპალიტეტის მიერ მოწყობილი ყველა ის შენობა გადავამოწმეთ, რომლებსაც ახალგაზრდების გააქტიურებასთან ერთად მათთვის თანამედროვე ტექნოლოგიებთან წვდომაზე უნდა შეეწყოთ ხელი. ახალგაზრდული ცენტრის სახელით წლების წინ გახსნილი ოთახი დაკეტილი დაგხვდა, მეტიც იგი ავარიულ მდგომარეობაშია. Მუნიციპალიტეტის მერიაში აცხადებენ, რომ ფართის არარსებობა პრობლემას არ ქმნის და საჭიროების შემთხვევაში მათ ადმინისტრაციული შენობით სარგებლობა შეუძლიათ. დღესდღეობით ავარიულ მდგომარეობაში არის, იმიტომ რომ იქ პირველ სართულზე მოსახლე არის და რამოდენიმე ჯერ იყო მისგანაც წერილი შემოვიდა, რომ წყალი ჩადიოდა, ეს ძველი შენობაა. Და კონდიციონერის მოხსნაც მოგვიწია, მაგრამ თუმცა ეს ჩვენ მუშაობაში ხელს არ გვიშლის, არ გვაფერხებს, ჩვენ გვაქვს სხვა ალტერნატიული ფართი აგერ ჩვენთან სამსახურში და ვიყენებთ იმას და ისე სამომავლოდ ვიგეგმავთ, რომ უფრო დიდი ფართის სივრცე გამოიყოს ცალკე ახალგაზრდულისათვის. ახალგაზრდული ცენტრის მსგავსად დაკეტილია ქედის ისტორიული მუზეუმის შენობაში გახსნილი წიგნიერების ცენტრიც, რომელიც ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციისა და ქედის მერიის თანადაფინანსებით გაიხსნა. იგი მერიამ განსაკარგავად მის დაქვემდებარებაში მყოფ შეპესე ქედის ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სამსახურს გადასცა, სადაც გვითხრეს, რომ პანდემიიდან გამომდინარე ცენტრი რეგულაციების დაცვით იხსნება. Სარგებლობის უფლება აქვს როგორც ნებისმიერ რიგით მოქალაქეს, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებს, უნივერსიტეტს და ყველა დაინტერესებულ პიროვნებას შეუძლია მისი სარგებლობა. Და დღეს მდგომარეობით რო არის დაკეტილი, ეს არის შეთანხმებული როგორც არასამთავრობო ორგანიზაციასთან, ასევე მუნიციპალიტეტის მერიასთან COVID პანდემიის უსაფრთხოების გამო და თუ რომელიმე ორგანიზაცია, არ უნივერსიტეტი ან არასამთავრობო ორგანიზაცია გადაწყვეტს, რომ უნდა ჩაატაროს ტრენინგი, შეუძლია ისარგებლოს ყველა წესების დაცვით. Გასულ წელს დაბა ქედის თემში თანამონაწილეობითი ბიუჯეტის პროგრამის ფარგლებში ახალგაზრდების იდეამ გაიმარჯვა. მარიეტა ჯაყელის სპორტულ გამოჯანსაღებელი ცენტრის მოწყობის პროექტი საზოგადოების ყველა სეგმენტზე იყო გათვლილი, თუმცა მისი განხორციელება ჯერ არც კი დაწყებულა. ქედის მერიაში განმარტავენ, რომ საპროექტო კომპანიამ ტენდერით ნაკისრი ვალდებულება არ შეასრულა. 150,000 ლარისხი რებულების პროექტის განხორციელება ქედის სასპორტო სკოლის მიმდებარე დიგეგმება. Წარმოებლებმა კომპანიამ ვერ წარმოადგინა ეს პროექტი, ამ კომპანიასთან შეწყვეტილი იქნა ხელშეკრულება და გადაგზავნილი იქნა დოკუმენტაცია შესყიდვების სააგენტოში. ხელმეორედ გამოცხადდა ტენდერი ახალი პროექტის შეძენაზე, რომელსაც ვადა უთავდება ოქტომბრის ბოლოს და ოქტომბრის ბოლოს, ანუ მიღებული საპროექტო დოკუმენტაციის შემდეგ განხორციელდება ობიექტის მშენებლობა. ქედის საკრებულოს ოპოზიციონერი წევრი ადგილობრივ თვითმმართველობას ახალგაზრდებისთვის ინოვაციური პროექტების დანერგვის საჭიროებებზე მიუთითებს. ვაჟა ბოლქვაძის თქმით, სოფლად ახალგაზრდული ცენტრების სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. Სართობის ცენტრიც უნდა იყოს ახალგაზრდების რაღაც ისეთი რაღაც სიახლე, რომ ახალგაზრდებს უნდა მოუყაროთ თავი. მოუყარო და რაღაცა ცენტრები უნდა შეიქმნას ისეთი, რომ ახალგაზრდებმა ერთმანეთს თავიანთი აზრი გაიზიაროს. ქედაში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის სპორტულ თუ კულტურულ მიზნობრივ პროგრამებს ქედის მერია აფინანსებს. უწყების მიერ ფინანსდება როგორც მუნიციპალური, ასევე ინტერმუნიციპალური პროგრამები.